მოგლით, მოგესალმებით მეგობრებო. დღეს არანაირი gameplay ვიდეო არ გვექნება. დღეს მინდა გავაკეთო განცხადება, რომ დაიწყო გათამაშება ჩვენს არხზე და ეს გათამაშება ახლა რაში მდგომარეობს. მოგლით, თამაშდება GTA 5-ის აკაუნტი, უფრო ზუსტად Epic Games-ის აკაუნტი. რომელზეც მხოლოდ სამი თამაშია: Fortnite, GTA 5 და Remnant-ი, თუ იცით ეს თამაში. ორი არის უფასო თამაში, ჯერჯერობით უფასო თამაში, Remnant-ი ჯერჯერობით არის უფასო, შემდგომში ფასიანი გახდება და ასევე GTA 5 ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თამაში ამ აკაუნტზე, რომელიც არის სრულიად ახალი, თან არის პრემიუმ ედიშენი. ანუ გათამაშებაში მონაწილეობის მისაღებად მხოლოდ 3 წესი არის, მეტი არაფერი. უბრალოდ არქი უნდა გამოიწეროთ, უნდა უბრალოდ თქვენს Facebook გვერდზე უნდა გააზიაროთ ეს კონკრეტული პოსტი, ეს ვიდეო და ასევე თქვენი Facebook-ის ლინკი უნდა დატოვოთ ამ ვიდეოს კომენტარებში, რათა რენდომაიზერით ამოვიცნოთ გამარჯვებული. გათამაშება იქნება ერთი თვის განმავლობაში და ერთ თვეში ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და როგორც უკვე გითხარით, რენდომაიზერით ამოვირჩევთ ერთ-ერთ გამარჯვებულს, მივწერთ Facebook-ზე, ნახავთ ყველაფერს გადავამოწმეთ, თუ აქვს არხი გამოწერილი Facebook-ზე, თუ აქვს გაზიარებული და შემდეგ მას გადავცემთ ამ აკაუნტს. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. ახლა ხვდებით.